მოგესალმებით, ვიტ ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო, სიბრძნის ტარო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Gzis gasagarze, romel gzazet gakhart da romel gza unda aichiot. Akva vinakhot. Gzis gasagarze khart, romel gzazet gakhart da romel gza unda aichiot. Taro gaishleba or variantat. Gzis gasagari. Romel gza unda aichiot, romel gzazet gakhart. Da romel gza unda aichiot. Pirveli variantistvis. Gza, romelic marțhniu midis. Gza, romelic pirdapir midis. Da gza romelic marjuniu midis. Darchit videos bolomde, miqoret misminet, sheloba tkveni qot is adamiani, vizedats vsaubrob, vistvisats tsamova informatsia. Ese igi 5-5 arkania, qvela gzaze, kho? Nahet. Pirveli variantistvis gaishala cher taro. Aise. Aise gamoiqureba. Gza gzis gasaqarze dgekhart tken. Martskhniv gza, pirdapir da martskhniv. Airchiet tkveni varianti. Tkveni gza, aichiet tkveni gza, moaghdinet koncentratsia, an martskhena, an pirdapir, an marchuniv. Da ai im gzit unda iarot. Is gza mogitant bedinierebas. Moaghdinet koncentratsia, romelime ai am gzaze, am sami gzidan romelimeze moaghdinet koncentratsia. Დავიწყოთ პირველი მარცხენა გზა. Რას მოგიტანთ მარცხენა გზა? Პირდაპირი გზა. Რას მოგიტანთ პირდაპირ გზა? Da marjuena gza, ras mogitant marjuena gza. Ese igi ak ra xteba, nakhet ekhla. Martskhena gza, ras mogitant. Martskhena gza mogitant usiamovnebas, utankhmoebas. Იქნებით გაღიზიანებული, მიუხედავად იმისა, რომ იბრძოლებთ, მაგრამ მაინც უკმაყოფილო იქნებით, მაინც განერვიულებული იქნებით, რაღაცას ვერ მიაღწევთ. Იმედგაცრუება გექნებათ, მიუხედავად თქვენი ამბიციისა, თქვენი თამამი ნაბიჯებისა. მაინც გექნებათ იმედგაცრუება, აი ნახეთ. Თქვენი ფიქრები,
გზების გამოსავალის ძიების აი გამოსავალზე ფიქრობთ რა როგორ მოიმოქმედოთ, თუმცა აქვე არის გამოსავალი, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ. Შემდეგ ეს მხოლოდ მოგცემთ აი ესეთ გამოცდილებას, რომელიც მარტო გამოცდილება იქნება, გესმით? Მარტო გამოცდილება და აი ეს გზა არ არის რა მოკლედ, აი ესეთი წარმატების გზა. Თუ არ ჩავთვლით იმას, რომ თქვენ მიიღებთ ძვირფას გაკვეთილს, ძვირფას გამოცდილებას, მოკლედ აი ეს მარცხენა გზა თქვენთვის არ არის მაინც და მაინც დიდი მატერიალური რაღაც და წარმატების მომტანი. Რაც შეეხება ახლა შუა გზას ვნახოთ აბა. Თქვენი ბრძვით მარტო განთავისუფლება გინდათ, რაღაცა შენელებულია თქვენი ცხოვრება, იცით, რაღაცა ნელა დორეთ მიმდინარეობს რაღაცნაირად და ამისი შემფერხებელი ფაქტორები არის, რა თქმა უნდა. Ამისი შემფერხებელი ფაქტორები არიან ადამიანები, სიტუაციები. Თქვენ აქ ჩანხართ, რომ იყვნენ ამ გამოცდილებით გამდიდრებული ადამიანი, მაგრამ მარტო მარტოობაში იმყოფებით თქვენ, ჩემო კარგო. Მარტოობაში და ნუ ბედის იმედად დარჩენილი, რომ ოდესღაც რაღაცა იქნება და ამით გაიხარებთ. აი ეს შუა გზა არის ესეთი. Თუმცა გამოცდილებებით რაღაცა გამდიდრებული და აი რაღაცა ესეთი, მაგრამ მარტო. რა შეეხება მარჯვენა გზას? მარჯვენა გზა სუფთასულის ადამიანი, რომელიც მიაბიჯებს ცხოვრებისეულ ამ გზაზე, მას ხვდება ძალიან ბევრი დაბრკოლება, ეჭვიანობა, ხალატი, აგრეთვე რაღაცა თამაში, დამარცხება. ეს თამაში შეიძლება იყოს ცხოვრებისეული თამაში და არა ტოტალიზატორი, ხო გესმით? ეს არის ცხოვრებისეული რაღაცა თამაშები. ჩვენი ცხოვრება რაღაც თამაშებისაგან შედგება, ხო? ესეა პატარ-პატარა თამაშებისაგან. ეს არის თამაში ურთიერთობაში, თამაში საქმიანობაში, თამაში სწავლაში და ყველგან, მოკლედ, თამაში გავდივართ ფონსაზე და ასე ვცხოვრობთ. Და სულ რაღაცის იმედად, რომ აი სულ რაღაც მოლოდინის რეჟიმში ვართ, მოლოდინის რეჟიმში, რომ აი ეს უნდა შეიცვალოს. მოდი ახლა ამას გავაკეთებ და აი ეს როდის გაკეთდება? Და ვართ ახლა იმის მოლოდინში, როდის შეიცვლება ის რაღაცა. Მერე ის რო შეიცვლება, მერე ახლა სხვა რაღაცას დავსახავთ და აი ასე. ეს არის ჩვენი ცხოვრება. Და აი აქ ჩანს თქვენი მარჯვენა გზა ამ სამი გზიდან ყველაზე მშვიდობიანი, ყველაზე წარმატებული, ყველაზე კარგი არის ისევ მარჯვენა გზა. Თუ არ გავითვალისწინებთ აი ამას, თავგადასავალი ბავშვივით სუფთასულის ადამიანი მიაბიჯებს რაღაც ძალიან ისეთ სამყაროში, რომელსაც ვარდისფერ ფერებში უყურებს. Ამ სამყაროში მას შეხვდება, ის შეხვდება უფრო სწორად ღალატს, იმედგაცრუებას, მაგრამ მაინც თავის სიმაღლეზე დგას, მაინც ენერგიულად განაგრძობს გზას, მაინც დასახულ მიზნებს აწვება. ეს ადამიანი საკმაოდ ამბიციურია და ამბიციურობა სულაც არ არის ცუდი. ამბიციურობას ეს ადამიანი მოყავს მოძრაობაში, შური, ამბიციურობა, ეს არის ადამიანის მოძრაობაში მომყვანი. Ნუ შური არ უნდა იყოს ახლა ისეთი, რომ ვიღაცას მაგალითად კვანტი დაუდო და გადაჩეხო, ხო, ხრამში. Შური უნდა იყოს თეთრი. Თეთრი შურით უნდა იყოს. Აი მაგალითად დაინახავთ ვიღაცას კარგ მდგომარეობაში, ხო, ბედნიერი, საყვარელ მამაკაცთან ერთად არის, საყვარელ ქმართან და ლამაზი ოჯახი და ასე შემდეგ, ხო? თქვენ უნდა ეცადოთ, რომ თქვენც იყოთ ისეთი. გესმით? Და არა ის კი არ უნდა ეცადოთ, რომ ის გაუბედუროთ. Არა, არავითარ შემთხვევაში. თქვენ უნდა ეცადოთ, თქვენ უნდა დაინახოთ მასში ნიმუში, მაგალითი, რომ აი ისეთი უნდა იყოთ თქვენც. Ხომ გესმით? ესე იგი, ჩვენ შური გამოვრიცხეთ აქ, შური არ მიგუყვანს გამარჯვებამდე.
ai act kveni didi energia chans didi ambiție uroba ragatsis ai miznis mihtsevis didi survili ძალიან დამთმობი ხასიათით kveni gulis energetikuli arhi arvizi siqvarulit aris savse khart mimtevebeli usazghvrot momtpeni siqvarulit savse თქვენი მტერიც კი გიყვართ, მტერიც და ეს არის პირდაპირ პიროვნული გამარჯვება, მინდა გითხრათ, თქვენი პიროვნული გამარჯვება. Და ბოლოს აქ ჩანს, ეს არის სიმწიფე, მენტალურ დონეზე მომწიფებული ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრ რაღაცას გადაიტანს ცხოვრებაში, მიიღებს ბევრ გამოცდილებებს გესმით და როცა მზად არის უკვე რომ აი დაისვენოს. Როცა მზად არის, რომ მიიღოს ეს სამყარო თავისი სილამაზით, თავისი ხიბლით, გესმით? Აი, ეს მარჯვენა გზა, მოკლედ ამ სამი გზიდან ეს მარჯვენა გზა მომწონს ყველაზე მეტად. Ეს მარჯვენა გზა არის მისაღები თქვენთვის. Სხვა გზები თქვენთვის მისაღები არ არის. Სხვა გზები არის უფრო უფრო დამღლელი, უფრო რაღაცა ისეთი ცხოვრების შემნელებელი და ასე შემდეგ. Ხო, მოკლედ ეს იყო პირველი ვარიანტი. Მოდით ახლა მეორე ვარიანტისთვის რა პასუხი აქვს, რა პასუხს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, უფრო სწორად, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს მეორე ვარიანტისთვის. Ნახოთ. Ასე იგი, ვშლით ჩვენ ტაროს ასეთ თემაზე. Რა გზას აგეხართ, რომელი გზით უნდა იაროთ? Რომელი გზით, გზის გასაყარზე დგეხართ, რომელი გზით უნდა იაროთ? Რომელი გზა მოგიტანთ თქვენ მშვიდობას, ბედნიერებას, სულის სიმშვიდეს? ნახოთ აბა, რომელი გზა მოგიტანთ. მეორე ვარიანტისთვის. Გზის გასაყარზე დგეხართ. Ეს არის სამი გზა, თქვენს წინაშე არის სამი გზა. გზაჯვარედინი ფაქტიურად, ხო? გზაჯვარედინია. Და მესამე მარჯვნივ გზა. გზა მარჯვნივ. Აირჩიეთ რომელიმე გზა. Აირჩიეთ და რა თქმა უნდა, მე რო ვისაუბრებ, სხვა გზებსაც გადახედეთ. სხვა გზებსაც გადახედეთ. 5 5 5. აი ესე. Აი, ეს სამი გზა არის. გზის გასაყარზე დგახართ, ფაქტიურად გზაჯვარედინზე. Ამოირჩიეთ რომელიმე გზა. Მოახდინეთ კონცენტრაცია რომელიმე გზაზე. Ეხლა არ არის აუცილებელი, რომ დაუშვათ ის გზა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Შეიძლება სხვა გზები რეზონირდეს, გესმით? Აი, გააჩნია ახლა საუბრის დროს, რომელი ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რომელიც უფრო ახლოს იქნება, რომელიც უფრო მიესადაგება თქვენ სიტუაციას, აი ის ვარიანტი იქნება, აი ის გზა იქნება და მაქედან მიხვდებით, რომ აი ამ კონკრეტულ გზას უნდა გაყვეთ. Აბა, ვნახოთ. მეორე ვარიანტი. Ოხო, ეს მარცხენა გზა არის ძალიან მძიმე.
Armuli, carti, ragața, tavgata, saulebi, za marțhis, pacti, urat, marțhis, gzari, marțhina, gza, marțhina, gza, aris, marțla, da, marțhebis, gzari, rai, armuli, zime, ragața, arsulci, charcenili, adamiani, ai roca, sașueli, aradgeba, adamiani, ragața, armatebis, insulis, petinire, ceagetiluba, ceagetiluba, sașinele, ceagetiluba, ketan stresi, sașișrueba. Arma, armul im zimi argani, roța de mien, magnetizit situația și var de baru, arici sugur moicți, ci și e pacti urat, ho, da, și și ipurops. Cnobieri ar da getili, aes ori, figura, eseni romlebic, et aven cnobieri bis gzas. Pacti urat, kven vera, ai am gzas, rom gapet, am gzas, ho, bolom de verga hoalt. Zalim zimia, zime gzas. Შემდეგ ვინახოთ აბა შუა გზა. შუა გზა რა შეიძლება ახლა შუა გზას ნახეთ რა ხდება. Აქ დიდ საშიშროებაში ხართ თქვენ ახლა რასთან დაკავშირებით მე გეტყვით შეიძლება ადამიანი ადამიანია თქვენს გვერდით ისეთი ადამიანი რომელიც არის ორსახოვანი ადამიანი თან გეუბნებათ რომ ნუ გეშინია მე შენს გვერდით ვარ და თან მეორე მხრივ გეუბნებათ მომყევი ჩემ გზაზე მე მშვიდობიან გზაზე გაგიყვანთ გაიგე გაიგეთ და აი ეს არის ორსახოვანი გზა რომელიც პოლიტიკას იყენებს რაღაც თქვენთან რაღაცის გამო რაღაცის მიღება უნდა თქვენგან გესმით და თქვენ ამ დროს ამას ვერ ამჩნევთ ვერაფერს და რო იყვენ მინდობილი ხართ ბეთს ჩემო კარგო ჯობია აი რაღაც აი შუა გზა ჩანს რაღაც აი ესეთი ძალიან ნელა მიმდინარეობს თქვენი აი ამის გამო რაღაც ეს შემაფერხებელია Și mă percepeli ai situația și îl bada mianit, da, ai acces gașeba, este relat cicneba, este situația cu engan gava, este relat cicneba, mă gram, rad, unde mă uit cu odstave. Mă gled, ez gze esetia, șua gza. Martalia gadis cu engan, mă gram, ez unde gaiarot. Șemdec, mesame, marjuena gza, fnahotaba, marjuena gza, ce mă cargo. Marjuina gza, ak chans pirovneba, marjuina gzaze, chans pirovneba, romelic, isit rar gamu intavi supleps, tavs, ragaca marzuhebiskan, mas gonia rom, ragaca, aha, damat gasasheli, mara masi arari. Amas itqis tu ara im tsutshi, gamu uchteba vigats pirovneba, romelic, Tvirtat da ajdeba giserze, anda rogor cic ai parazitivit ragaca eseti, ragaca parazitivit adamiani, romelic gazlevt ragaca mititebebs, ragaca situatsias gimdzimebt, es ari ertgvari tvirti tkventvis, mosashorebeli tvirtia. Მოსაშორებელი ტვირთი თქვენ იმისთვის გამოხვედით ასპარეზზე და იმისთვის გამოხვედით მატერიალურ სიკეთეზე რომ ესეთი ტვირთი დაგედგათ კისერზე არა ჩემო კარგო თავი შეიბრალეთ და გამოდით მოიშორეთ ეს ტვირთი ეს არის ფაქტიურად ენერგო ვამპირი ერთგვარი რომელიც თქვენ ენერგიას გაცლით ენერგიას გაცლით და დამიჯერეთ მე თქვენ ცოტახანში აღარ ივარგებთ თუ ეს არ მოიშორეთ თავიდან რატომ უნდა ყვებოთ ვიღაცა თქვენი ენერგიით, ხო ესია რა? Ხო, მერე შემდეგ რა ხდება ახლა? Ამ გზას თუ გაყვებით თქვენი გამოცოცხლება თუ რაღაც აცნობიერებთ თითქოს თქვენს ამ მდგომარეობას, თქვენ ყველაფერს ამას ხვდებით. Ამას ხვდებით თქვენ ყველაფერს, რა ხდება თქვენს თავს. Მარჯვენა გზა არის ესეთი. Მე გეუბნები თქვენ აი ამ გზას, რომ გაყვეთ რა მოხდება. Ak chans tkveni titkos ragatsa ai rogor gitkhrat gaazreba iazrebt rats khteba tkven tskhovrebashi da ai nakhet uke tkven tskhovrebashi bednierebis dro dadga bednierebis dro magram ra khteba itsit titkos ai ise khart ragatsa guli gakvt ise gakvaebuli rom ai didi siamounebit itirebdit titkos tsremlits ki აღარ მოგდით რაღაც აი ესე ხართ გაუხეშებული საკმარისია ვინმე დაგილაპარაკოთ ძალიან თბილად მეგობრულად რომ აი ესევე ღაპაყუბით წამოგივათ ცრემლები რაღაც ისეთი მდგომარეობა გაქვთ და ჯობია ისევ განთავისუფლდეთ ცრემლები წმენს ჩვენს სულს ჩვენს ორგანიზმს ჩვენს ფიზიკურ სხეულს ცრემლები
აუცილებელია, ცრემლებს თავისი დანიშნულება აქვს შემოკარგო, როცა საჭიროა უნდა ვიტიროთ კიდევაც. Აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი შემოკარგებო. Meore varianti, da, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Გზაჯვარედინზეთ გეხართ და არ იცით რომელ გზას დაადგეთ. Აი რა ვიცი, ესეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ოშო ცენტარომ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო. Მოიწონეთ, ეს დალაიქება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც ამოტივაციოთ ტაროს არხის წარმატებისთვის და საერთოდ ჩემი და თქვენი აი ამ რაღაცა თანამშრომლური ურთიერთობისთვის. Დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და რომ ხართ ჩემთან. Დიდი მადლობა. Კიდევ რა მინდოდა მეთქვა, ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს გაშლა, ანუ რას ნიშნავს პერსონალურად, ჩვენ ახლა გავშალეთ საჯაროდ, ხო? Საჯაროდ, რომელიც, ნუ სავარაუდოდ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა და ან რეზონირდება და ან არა და მოკლედ აი ესე რაღაც უზუსტობა, ხო, საჯარო გაშლაში. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Იმისათვის რომ გავშალოთ პერსონალურად, ამიტომ უნდა დამიკავშირდეთ ჩემს ტელეფონის ნომერზე 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, გადახედეთ, ამოირჩიეთ იქიდან რომელიმე აპლიკაცია, Viber-ი, WhatsApp-ი, Messenger-ი ან Skype-ი, დამირეკეთ, დამიკავშირდეთ და დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე, ჩემო კარგებო.